საღამოში დობისა გმადლობთ რომ გვიყურებთ ეს არის ახალკაცის მატრიცა დასაწყისში მოკლედ თემებისა და სტუმრების შესახებ გადაცემის პირველ ნაწილში მედიის ინფორმაციის თავისუფლებაზე მატრიცის სტუმარი იქნება მედია ექსპერტი ნინო დარნილია შემდეგ გადავალთ არანაკლებ საინტერესო საკითხზე კონკრეტულად კი მიხელ სააკაშვილის წინასაარჩევნო უნებებზე აპირებს თუ არა საქართველოს ახლანდელი პრეზიდენტი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვის შემდეგ პრემიერ-მინისტრად დარჩენას მისი პასუხი პირდაპირ კითხვაზე ჰილარი კლინტონთან ერთობლივი პრესკონფერენციის დროს საკმაოდ ბუნდოვანი აღმოჩნდა და გადაცემის ბოლო ნაწილში კვლავ განათლების პრობლემებზე ამჯერად ილიას უნივერსიტეტის პროფესორთან სიმონ ჯანაშიასთან ერთად. თუმცა დავიწყოთ თავიდან, სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ მეცხრე არხს მეტროული სიხშირიდან გათიშავენ. რამდენიმე წუთის წინ გასულდა მარეგულირებელი კომისიის ხდომა, რომლის გადაწყვეტილებითაც სტერეო პლიუსმა ხვალ 2 საათამდე თვითონ უნდა გათიშოს მეცხრე არხის სიგნალი, წინააღმდეგ შემთხვევაში კი ამას ანძის მართველი კომპანია Alpha კომი გააკეთებს. სულ პრაქტიკულად მეცხრე არხი პირდაპირ შესულ ორი დღის განმავლობაში გადიოდა. თავი სიმართლე გითხრათ, გადაცემის დაწყებამდე ამის შესახებ ჩვენ არაფერი ვიცოდით და მედიის თავისუფლებაზე საუბარს სულ სხვა თემით ვაპირებდით. კერძოდ დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ სამარშრუტო ტაქსის მძღოლებს რადიოს მოსმენა აეგზალათ, უფრო სწორედ კი რადიოები წყობრიდან გამოიყვანეს. თუმცა არაუშავს ამ თემასაც დავამატებთ. ნინო დანელია იქნება ჩვენი სტუმარი. საღამოშიდობისა, ნინო. მოგესალმებით. ბოლო ხანებში, როდესაც მედიის თავისუფლებაზე, მედიის გავრცელებაზე, ინფორმაციის გავრცელებაზე საუბრობთ, ამ ყოველში დაბეჭდილება, რომ უკვე რაღაც წუწუნში გადაგვივიდა, იმიტომ რომ ძირითადად მეცხრე არხის პრობლემებზე საუბრობთ, თუმცა ნუ როგორც ხედავთ, პრობლემები არ გვაკლდება. რა შეიძლება იყოს საფუძველი ესეთი გადაწყვეტილების, როდესაც ჩვენ გვყავს კონტრაქტი კერძო კომპანიასთან, რომელსაც აქვს რაღაც თავისი სიხშირეები, გავფორმეთ კონტრაქტი და ეს უბრალოდ გავრცელებს ჩვენ სიგნალს. ჰილარი კლინტონი წავიდა დემოკრატია დამთავრდა. მე ესეთ შეფასებებს არ გავაკეთებ, უბრალოდ ალბათ ამ გადაწყვეტილების საფუძველი, ისევე როგორც ბევრი სხვა ტიპის გადაწყვეტილების საფუძველი, რომელიც მედიის გავრცელებას ეხება, ჩვენს ქვეყანაში ჯერ კიდევ პოლიტიკური ხასიათის არის. ვთქვათ, იგივე მოხდა მაშინ, როდესაც სილკნეტმა არ ჩართო თავის მოსახურების პაკეტში მაესტრო. იგივე, ვთქვათ, იგივე რიგის არის ის საკითხები, როდესაც ვთქვათ Global TV-ის უარი უთხრა სიგნალის გავრცელებაზე რუსთავი ორმა და იმედმა და ნუ ამით ფაქტურად დააკარგინა ფული ხო შემოსავალი ამ კომპანიაში. ჩვენ გვაქვს გარკვეული ტენდენცია, რომელიც განსაკუთრებით სამწუხაროდ მეცხრე არხს უკავშირდება და Global TV-ს, ანუ Global TV-ს არადგმევინებენ ანცებს, თეფშებს რეგიონებში ინგლისში. კი, აი ეს თეფშების საკითხი. ფორმალური ადამიანები, რომლებიც მოსახლეობას აფრთხილებენ, აშინებენ, თუ ამუნათებენ, რომ არ დადგანეს თეფშები. საუბარია იმაზე, რომ ვისაც ექნება ასეთი თეფში, მას ჩამოერთვა თქო სოციალური დახმარება და ასე შემდეგ. მიუხედავთ ამისა, ჩვენ საუბრობთ ხელისუფლება საუბრობს, რომ მედია თავისუფალია, გავრცელება. კი, ყველა ის თემა, ყველა საკითხი, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, თქვა დავამატებდი კიდევ საბაჟო ტერმინალებზე, თქვა აპარატურის წყობრიდან გამოსვლას, ყველაფერი ეს ძალიან კარგად ხსნის სწორედ იმას, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებები გახდა ინფორმაციის გავრცელების საკითხი. და ბუნებრივია ჩვენ ამითარებაში ძალიან გაგვიჭirdება საუბარი მედიის თავისუფლებაზე და ინფორმაციის გავრცელების თავისუფლებაზე. ეს უფრო თეორიული საკითხია, მე კიდევ პრაქტიკულ კითხვას თავისუფლ. დღევანდელ ინფორმაციასთან დაკავშირებით, დილით სამარშრუტო ტაქსების ძღოლები მივიდნენ სამსახურში და მათ ავტომანქანებში, ნუ მათი არ არის კომპანიისა, მაგრამ ავტომანქანებში, რომლებსაც ისინი ატარებენ, უცებ ყველაში ერთად აღმოჩნდა, რომ რადიო არის გაფუჭებული. ოფიციალური ვერსია გვაქვს, რომ უნდა დაიდგა სპეციალური მონიტორი, სადაც გავა სარეკლამო რგოლები და ასე შემდეგ. თუმცა ну элементарно კითხოს იწევს ის რატო არ გააფრთხილეს წინასწარ მძღოლები თქვა ხვალიდან ჩვენ დავიწყეთ მონიტორების დაყენებას და რადიოს გამოყენების უფლება აღარ იქნება ალოგიკურია რადიოს გათიშვა 21 საუკუნეში მალე პელინგის მანქანები ვიულის ალბათ და გაიგებს ვინას უსმენ მანდას მივალ თვითონ ხო იცით მე ასეთ შეფასებებს არ ვაკეთებ ხოლმე უფრო ვთქვათ პროფესიულ შეფასებებს ვაკეთებ ეს ალბათ იმათ უნდა კითხოთ ვინც გამოიყვანა მწყობრიდან რადიოები მე სამწუხაროდ ამ თემაზე ვერ დიპასუხებ. არის ესეც პროგნოზსაც ვერ გავაკეთე. პოლიტიკურ ამბავს გავაკეთე, თუ ბიზნეს ინტერესებს. რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. ყველა ეს გადაწყვეტილება არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა. ის გადაწყვეტილება, რომელიც ეხება, ვთქვათ, ოპოზიციურად წოდებულ არხებს და ბუნებრივია განსაკუთრებული დარტყმის ქვეშ, ალბათ, დადგება მეცხრე არხი სწორედ მისი მფლობელის გამო, ხო, ბატონი ბიძინევანიშვილის გამო. ეს რამე უნდა გითხოთ. თქვენ იყავით ბათუმში. შეხვდით ამერიკის წარმომადგენლებს, ძალიან მაღალი დონის ხალხს. მათთან საუბრისას თუ იციან მათ ამ პრობლემების შესახებ,
მუდმივად არის აპელირება მათ მხრიდან, რომ მედია უნდა იყოს თავისუფალი, უნდა ინფორმაციის გავრცელება უნდა იყოს შეუფერხებელი, ხელმისაწვდომი უნდა იყოს ინფორმაცია. ეს კონკრეტული შემთხვევები თუ იციან, თუ ეს თეორიულ ნაცნობს განიხილავენ ასე. Არა, ისინი ძალიან კარგად არიან ინფორმირებულები, ეს ძალიან კარგად ჩანდა, ვთქვათ, იმ შეხვედრაზეც, ისინი რეგულარულად ხვდებიან სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს. Да мат акт фактурат ицян ყოველი კონკრეტული შემთხვევა რა შემთხვევაზეც ჩვენ აქ ვლაპარაკობთ და ბუნებრივია ისინი ცდილობენ გარკვეული გავლენა მოახდინონ გადაწყვეტილებებზე თუმცა გესმით კარგად რომ ამერიკის მთავრობა არ არის საქართველოს მთავრობა და მათ არ შეუძლიათ თქვათ პირდაპირი ჩარევა გადაწყვეტილებებში მათ აქვთ ბერკეტი რაც არის საერთაშორისო ძალისხმევა და საერთაშორისო ზეწოლა რა ბერკეტსაც ზოგჯერ ეფექტურად, ზოგჯერ ნაკლებად ეფექტურად, მაგრამ იყენებენ და საქართველოს ხელისუფლების პოზიცია რო განვიხილოთ, როდესაც არის საყვედური, მოდი ასე ვთქვათ, იმასთან დაკავშირებით, რომ მედიის თავისუფლებასთან არსებობს პრობლემები, მათ აქვს ძალიან მარტივი არგუმენტები. რა პრობლემები აქვს? არსებობს მაესტრო, სადაც მედიის დებატები ყველა ამბობს იმას, რასაც უნდა. არსებობს იგივე მეწყიერი, არსებობს კავკასია, გაზეთები წერენ საშინელებებს, ეს მათი ციტატაა პრაქტიკულად, ხო? ნუ რომელსაც დავითანხმებოდი. ანუ პრესა თავისუფალია საქართველოს. თქვენი შეფასებით რამდენად შეიძლება თქოს რომ პრესა არის თავისუფალი? არა, საქართველოში პრესა არ არის თავისუფალი, ნუ პრესა, ანუ მედია. ნამდვილად არ არის თავისუფალი. ის რომ საქართველოს ის რომ თბილისში ლოკალურად მაყურებელს აქვს ვთქვათ ალტერნატიული ინფორმაციის ყურების საშუალება და შემდეგ თავად იღებს გადაწყვეტილებას რომელ არხს უყურებს ვთქვათ რომელი არხი უფრო პროფესიულია და რომელი არხი არის ძალიან მიკერძოებული არ ინიშნავს იმას რომ საქართველოს რეგიონებში ცხოვრებ ჩვენ თანამოქალაქეებს აქვთ იგივე არჩევანის თავისუფლება ძალიან სამწუხაროა ის რომ მათ არ შეუძლიათ მართლაც ალტერნატიული ინფორმაციის მიღება და ისინი მხოლოდ უყურებენ ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ პროპაგანდას რაც გადაიცემა ვთქვათ ჩვენს ნაციონალურ არხებზე ეს იქნება რუსთავი იმედი და სამწუხაროდ საზოგადოებრივი მაუწყებელი ძალიან ხშირად გაზეთები კი გეთანხმებით რასაც უნდათ იმათ წერენ უბრალოდ იქ აბსოლუტურად სხვა ტიპის პრობლემა იქ ძალიან დაბალი არის პროფესიონალიზმი და წერენ აბსოლუტურად გადაუმოწმებელ ინფორმაციას, ხმარობენ ისეთ ტერმინებს, რომელიც შეფასება და არა ფაქტი. და ნუ აქ გვაქვს ბუნებრივი არ ვრცელდება ეს ყველა გაზეთზე, არის პროფესიული გაზეთები, მაგრამ უმეტესად თუ კი შეიძლება შევაფასოთ ქართული პრესა, ბეჭდური პრესა არის ძალიან ყვითელი, ძალიან შავრაზმული, ქსენოფობიური და რა ვიცი, არ ძალიან ბევრი ნეგატიური სიტუაცია. სამწუხაროდ პრობლემები ალბათ აქვს ქართულ გაზეთებს, მე მიდიან კვლევები თქვენ გზანდები თქვენ კაცეთ ისეთ, მაგრამ აქ არის მე ვფიქრობ რომ აქ არის ორი მხრივი პრობლემაზე საუბარი, ანუ პრეზიდენტმა სააკაშვილმა გაპრეზიდენტების პირველივე დღიდან გამოაცხადა რომ ის უბრალოდ არ კითხულობს ქართულ პრესას, ის არ არის საინტერესო, არ არის პროფესიული, არაფერს ისეც არ წერს, რაც მისთვის საჭიროა. და ნუ რაღაც გარკვეული შემოსავალი მოაყვა. არ ამაზე სპეკულაცია რა თანხაზე იყო საუბარი, რა თანხას იხდიდა თქო სახელმწიფო კანცელარია გამოწერილ გაზეთებში, ეხა ეს რთული დასათვლელია და მთლიან სურათს რამდენად შეცვლიდა ძნელის სათქმელია, მაგრამ შემდეგ მოხდა ჯიხურების დახურვა, შემდეგ მოხდა პრესის გავრცელების შეზღუდვა. ხო, სწორს ტერმინებს ვამოვ ამ შემთხვევაში. ანუ შეიზღუდა ფაქტურად გაზეთი ისევე როგორც ნებისმიერი სხვა გასაგები რომ მედია არ არის წმინდა ბიზნესი, მაგრამ მაინც ბიზნესია საბოლოო ჯამში და რაღაც თანხა უნდა მიიღოს. ანუ ხო არა გვაქვს საქმე იმასთან, როდესაც გარკვეულ ირიბი მეთოდებით, მაგრამ ხდება პრესის მოკვლა, ასე ვთქვათ. იმიტომ თუ არ ექნება შემოსავალი, ვერ დაიქირავებს უფრო მაღალი კვალიფიკაციის ჟურნალისტს, ვერ დაიქირავებს მაღალი კვალიფიკაციის ჟურნალისტს, იქნება იმავე დონეზე. ჯაჭვი იკვრება. კი ბატონო, ძალიან შეზღუდული არის სარეკლამო ბაზარი, განსაკუთრებით ვთქვათ ეს ბეჭდურ მედიას ვიტყამს ეს პირდაპირ. რა თქმა უნდა, თუ კი არ შეუძლია, თუ კი პრობლემები აქვს დისტრიბუციის და ვთქვათ, კითხველამდე ვერ მიდის გაზეთი, ბუნებრივია მისი შემოსავალი არ შეიძლება იყოს, ვთქვათ, რაიმე ზელაპარაკი არ შეიძლება, ვთქვათ, იგივე რეიტინგზე ლაპარაკი არ შეიძლება, ხო? და ეს რა თქმა უნდა არის პრესის შეზღუდვა, რასაკვირველია. და მე მგონი ილუზია ამ მიმართულებით არავის არ აქვს. რა თქმა უნდა, ეს არის მიზან მიმართული ქმედება პრესის წინააღმდეგ. შეიძლება ესე ვთქვა. კი, იმიტომ რომ ძალიან კარგად ჯდება იმ ზოგადსურათში, რა სურათით ჩვენ გვაქვს მედიასთან დაკავშირებით, თქო, რაც ხდება სატელევიზიო სივრცეში, თქო, გარკვეულ წილად ეს უკავშირდება ბეჭდურ მედიასაც, რა თქმა უნდა, უბრალოდ იქ, თქო, ჯერ კიდევ გამოდიან გაზეთები და ვრცელდება, თქო, სხვადასხვა საშუალებით, მაგრამ გაგახსენებ, თქო, უკანასკნელ ერთ-ერთ უკანასკნელ შემთხვევას, რაც დაემართა მედია ჰოლდინგ პალიტრას, ხო, როდესაც, თქო, შევიდნენ პირდაპირ ვითომ შემთხვევით იყო შემოწმება, მაგრამ ნუ სინამდვილეში ვიცით ზუსტად, რომ ეს უკავშირდება 26 მაისის ძალიან აქტიურ გაშუქებას. ანუ ძალიან ბევრი ბერკეტია იმისთვის, რომ თქო, შეზღუდონ მედიის თავისუფლება საქართველოსა, სწორედ ამიტომ არის თქო იგივე ეს შეფასებები, რომელიც არის საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, რომ ჩვენ არა გვაქვს თავისუფალი მედია და ჩვენთან არის თვითონ ნახევრად თავისუფალი მედია გარკვეულად.
Деда Калаки журналисты бы тоже изле бы сидко, зато вот что-то гамурчоуле бы арен, мы то сажес. Наклеби цемат кепа, полюш. И тогда мы вид одеру про датсуле бы арен, сторе димитом ром, а ту про активра чеули, а то как ура дребис мобилизе па. Хо сторе димитом ром тпелиши арен, медиа компания би ром лебит ашуке бен, то журналисты бис проблеме. Та амитом и сеньяре про датсуле бит, то как тиги юридиули мам сахуре бат. Մատչովուլ է իսերատ մոյի պովոն, ձալիան ուրդուլի է վիտարեբա ռեգիոնուլ ժուրնալիստուսիս, իմիտորով իկ ուտկատ մատի դատերոր է ուպրո ադվիլի է, դրո ծոտանի արիան, մագրամ ամի մրդուլեպի տրավիցի, ձալիան արգատ Да, пресис асоциација, и се ни сторе дицавен, мати журналисти би суплебебс, да и медији суплебебс, ромелица ама асоциација ше кацаврија не були, да сторе туки саубаријари, професијул медијазе, пирол рикши сторе дес медија унда ви гули смо, тхо чуен тито калакшив, ка тито дзлиери, цел магари, да професијул газети нам дулат куакс, да нук и декаргиро гуакс ес газете. Тум заја скола пери, беха, тхоат, радио е биш чамурт ме ваму дијесе, тхоат, Чест го дуарагат, како е ули уплебе бисмо десет кот руарга да видете се, значи практикува тоа е сè тоа што ќе бидеме тоа. Знаеш како треба да радиме бис тема, ром сакам си посад да преса медија што е миминариус оми. Само мари мухме да беби а израцкате, па хој радиме би чамот ми во, ну сабџи така обширши и коро десет кот артмен е хаос радиме што ми се скоро не може да алговани тоа утре може да алговани кадам се ми биде сашо лебе излево да трули хме бисмо смени. Схваја се ти шемот хоан ухот оме бис дроскате, па морто радиме би сакал зало. Игиве израц кот. Ну саган ге бовитаре беби. Саган ге бовитаре беби, да. Саган ге бовитаре беби. Да. Тоа чун кораниш. Ցիտրոգորարի, այս խտեպա խոլմ է, ռոտեսաց կողղնս խելի սուպլեպա իխրեպա ավտորիտարիզմիսք են, ռոտեսաց տուկատ ինպորմացիս կոնտրոլի ուխանգ ձլիվեպս խելի սուպլեպաշում խոպ չգուպս խելի սուպլեպաշի տուկատ Та амитом стилобен колонерат информацијска контрола беше чуен гуаку се хлако еканеше амгуари витаре бар одесат хели супребашим копи адамиане би организација би хо тогаш хели супребашим копи организација би туди гамот мад тогаш игиве мари регулира би комисија хо ромот сум да шекнеш хели ше утрос конкурентуле тави супали медиис каре му шекнеш аес организација би ар аструлебен сакутар функција ста аструлебен холод туди гаге бит ма контролира блис функција ста арест органдат скотиле бис ме витоди политик органдат скотиле бисе Та е збуне бривијари, туки чуен шеф хедавт, тоа ти ги вема регулира бели комисија, ставџ домари, тоа ти бизнес интересеб, тоа политикур интересеб, тоа ти залиен патара чамо на туалет, им организација би се ромосати сплопс, магалитат, магистил, ромели ташенеб, схо реконструкција компанија, ромели ташенеб, парламенти шенобас, а и садамиани, ама ведрус арима регулира би ставџ домари, хо и го Мецеле Руставиори, чем тоа што миси бизнес партнери, батони кои ги гешите, ари а им реконструкција, им самшоне било компанија, а себе танам плобели, хо. Ами тоа, апткад, а ерти адамени скалшило да се смокце улиари, медиис регулиреба, медиис контролиреба, да киди ама ведроси карис политикури да бизнес интереси, када чечули талиен тулија ила пареко, тави супал медија каре мозе. Та рад чем ти школа за нешнолованија политикури зетоли изгантави со пал медија гаремозе, та е се ми е чујвнен тука политико себи медији се срагасне тау абуча так дебас ту аугад мохсоније бас да е сам цохаро тоа гарцел да само калоко се зога дое базе, ром арам холод хели суплебис аромадгенле би тави што суплебас адлеве холме опозицијул политикури зале би аромадгенле бит арестори камоткоме би ихмарон, кога медиис ина, кога родесат, ај магалитет, батно ја нишумат кога родесат, смо вахели суплебе, ше утсвот, да пинен себе, са зога добри ма утсвот. Се стави става цален арестори, цена да деба, да ганц ха деба. Тоа се јари конат кон, има тоа, е се ја мову сменеме. Е се ништо не има, стром рат армоксон, хели суплебе, ше имиз гаке тебе свапирепт, огонт, ну схвати пис интересе би згаде чку пеба мохтеб. Ами тоа ме впикро про политико себе, та видено е унда ше чујон, има стром медија, мохтон се сту армоксон. Ари ძალიან დამოუკიდებელი თავისუფალი ობიექტი და იქ ჩარება უბრალოდ არ შეიძლება. არის თავისუფალი. არის, უნდა იყოს. უნდა იყოს გასაგებია.
შეძლებს თუ არა მედია, თქვენ ბრძანით არის სახელმწიფო წნეხი, არის ოპოზიციური წნეხი, ანუ უფლებოა პრაქტიკულად ახლა მედია გარკვეულწილად და ეს ობიექტური და სუბიექტური მიზეზებითაც არის გამოწვეული ხა, მის ჩამოთვლა შორს აგვიყვანს, თავის დაუცხადია და პირველ რიგში ეს არის მცირე საფინანსო ბაზარი საქართველოში, რაც არაძლევს მედიებს გამოიყენონ და გახდნენ ძლიერი დამოუკიდებელი შემოსავლის წყარო არის. ეს უჭირთ, შესაბამისად ყველა რაღაცაზე არის დამოუკიდებელი. არ რისკი ამ შემთხვევაში შექმნილი ვითარებიდან გამოსავალი. აქვს შანსი ქართულ მედიას, რომ გახდეს ძლიერი, გახდეს დამოუკიდებელი, იყოს არა კონტროლირებადი, თქო, სახელმწიფოს მიერ, მეპატრონის მიერ, ვის მიერაც არ უნდა იყოს, არამედ იყოს ის შეასრულოს ის ფუნქცია, რაც მედიამ უნდა შეასრულოს. და შანსია ამის. რა თქმა უნდა, შანსი არის, შანსი კი არა, ესე უნდა იყოს და სწორედ ამ მიმართულებით უნდა მიდიოდეს ქართული მედიის განვითარება და რა ფაქტორები შეუწყობს ამას ხელს? ბუნებრივია, ვთქვათ, ის ადამიანები, რომლებიც ზრუნავენ მედიის გარემოს გაუმჯობესებაზე, ორგანიზაციები, რომელიც ამას აკეთებენ, ვთქვათ, დონორი ორგანიზაციები იქნება ეს თუ პროფესიული გაერთიანებები, ვთქვათ, ჩამონათვალი ძალიან შორს წაგვიყვანს და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ამბობ, ვთქვათ, პოლიტიკურმა ჯგუფებმაც უნდა მიიღონ თავის თავში ეს გადაწყვეტილება და ჟურნალისტებმა პირველ რიგში, როდესაც ვთქვათ, ფლობელს, პოლიტიკოს ეცოდინება, რომ არასწორი ჩარევა ჟურნალისტის საქმიანობაში დასჯადი არ არის. არ არის ეს არაპროფესიული არის, ხო, არასამართლიანია. აი ამ, იმიტომ რომ მედიის კონტროლი ყველა ხელისუფლებას უნდა, ყველა ქვეყანაში, უბრალოდ ზოგიერთ ქვეყანაში შესაძლებელია, მაგალითად ჩვენ არ ქვეყანაში და კიდევ უფრო რთული ვითარებაა, თქო, ზოგიერთ მეზობელ ქვეყანაში და ზოგიერთ ქვეყანაში ამის უბრალოდ შეუძლებელია ამის გაკეთება, სწორედ იმიტომ რომ არის ძალიან ძლიერი, თქო, პროფკავშირი, იმიტომ რომ არის ძალიან ძლიერი პროფესიული ნორმები, სტანდარტები, რომლებსაც ჟურნალისტები იცავენ, ჟურნალისტებს გარედან ეხმარებიან პროფესიული ასოციაციები, თქო, არასამთავრობო ორგანიზაციები, იურისტები, არის თავისუფალი სასამართლო, ანუ თავისუფალი მედია შეიძლება იყოს მთელი გარემოდან მოწყვეტილად, ვერ განვიხილავთ, ხო, ამას თქვა თავისუფალი სასამართლო შეიძლება იყოს ერთ-ერთი კომპონენტი, ძალიან ძლიერი, იმიტომ რომ ჟურნალისტი წავა, იჩივლებს და ის მიიღებს ადეკვატურ პასუხს. ჩვენს შემთხვევაში ასეთი რამ პრაქტიკულად წარმოუდგენელია, იმიტომ რომ თავისუფალი სასამართლო ჯერ კიდევ ძალიან შორეული ოცნების საკითხი. ძალიან დიდი მადლობა, ნინო, ძალიან საინტერესო იყო. კიდე ბევრი კითხვა მაქვს დარჩენილი, მაგრამ ალბათ ამაზე სხვა დროს. ოქტომბერში დანიშნულ არჩევნებში გამარჯვებულის პარალელურად ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო კითხვა, რაც ბოლო უკვე 2 წლის განმავლობაში ქართულ საზოგადოებას აწუხებს, შემდეგში მდგომარეობს. დარჩება თუ არა მიხეილ სააკაშვილი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვის შემდეგ კვლავ ხელისუფლებაში? ანუ გახდება თუ არა ის პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე ან კიდე რაიმე სხვა ტიპის მაღალი ჩინის მატარებელი სახელმწიფო მოხელე? ეს კითხვა გუშინ ჰილარი კლინტონთან ერთობლივ პრესკონფერენციაზე საქართველოს პრეზიდენტს როიტერის უცხოელმა ჟურნალისტმა დაუსვა. პირდაპირ და მოკლედ: აპირებთ თუ არა თქვენ დარჩენა საქართველოს პრემიერ-მინისტრად? მიხეილ სააკაშვილის პასუხი შეგიძლიათ ჩვენს ეთერში მოისმინოთ. პრეზიდენტო სააკაშვილი, შეგიძლია თუ არა კატეგორიულად გამორიცხოთ იმის შესაძლებლობა, რომ თქვენ არ გახდებით პრემიერ-მინისტრი და ასევე ქალბატონ კლინტონთან მაგ შეკითხვა, როცა ვლაპარაკობთ იმაზე, რომ პუტინი დღეს გახდა ისევ პრეზიდენტი და გადანაცვლებაზე გვაქვს ვლაპარაკი ძალაუფლებაზე, ეს არის ცუდი პრეზიდენტი. უპირველეს ყოვლისა მე უნდა თქვა, რომ ქალბატონი მდივანი ლაპარაკობდა ასევე ამ ძალაუფლების დემოკრატიულად გადაცემაზე. ეს არის დემოკრატიის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი. სხვათაშორის ეს ყველაფერი საქართველოში უკვე ხდება, განსაკუთრებით თქვენთვის იქნება დასანახი, თუ თვალყურს ადევნებთ ამ პროცესებს. ჩვენ შესაბამისად ლაპარაკობთ იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს პირდაპირ არჩეული მერი საქართველოში, ასევე საკრებულოს წევრებიც პირდაპირ არიან არჩეული და ჩვენ მივდივართ ამ პროცესის დეცენტრალიზაციისაკენ პარლამენტზე გადავიტანეთ ქუთაისში. ესეც შეგიძლიათ ნახოთ პოსტერებზე და სურათებზე და ასევე ნახავთ, რომ რეგიონებში გადაგვაქვს ძალიან ბევრი ესეთი სტრუქტურა, ამით გავაძლიერებთ რეგიონებს და თუ არ ხდები, საქართველოში არის გამტკიცებული ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტები და ეს ყველაფერი სწორედ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ინსტიტუტებზე უფრო მეტად ვიდრე ინდივიდებზე და კონკრეტულ პირებზე. აი ამ სამომავლო პოლიტიკური პროცესიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ვილაპარაკოთ იმაზე, თუ რას გააკეთებენ თავად ინსტიტუტები. გარდა ამისა, მე შემომთავაზეს იმის საშუალება, რომ როდესაც ოფისში ვიყავი, მე ლაპარაკავ მე და მეფიქრა იმაზე, თუ რა რეფორმები უნდა დამთავრებულიყო ჩემი მეორე საპრეზიდენტო ვადის ბოლოს და სიმართლე გითხრათ, რომ
რომ ეხლა რა საკურველი აქ არის როიტერ დესეთ ფრინვალ სტრუქტურები, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს პროცესი მიმდინარეობს, ეს არის დემოკრატიის გამტკიცების პროცესი და აქედან გამომდინარე არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები ჩემთვის, ჩემი ხალხისთვის. ხალხის არჩევანი არის ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელსაც პატივი უნდა ვცეთ და ეს ყველაფერი შეცვლის ყველაფერს, ეს შექმნი, ეს მოიტანსრულებას დღეს, ოქტომბერში და მომავალშიც. ძალიან მარტივი კითხვა და ძალიან რთული პასუხი. ამ პასუხში გასარკვევად ლოგიკური იქნებოდა, რომ ჩვენს ეთერში ფილოსოფოსი დაგვეპატიჟებინა, ამიტომ ზაზა შათერიშვილი მატრიცაში საღამშვიდობის ადგილზე. რა უპასუხა პრეზიდენტმა, მე ვერ გავიგე. ანუ კითხვა იყო მარტივი. არის თუ არა გარანტიები იმისა, რომ თქვენ არ დარჩებით პრემიერ-მინისტრი საპრეზიდენტო არჩევნების ვადის ამოწურვის შემდეგ. რა იყო პასუხი? ამას ფილოსოფოსი არ ეყოფა, აქ საჭირო თეოლოგი. ესე იგი, რაც მიხელ სააკაშვილმა ელაპარაკა, ეს უფრო არის მისტიკური თეოლოგიის სფერო და მისტიკური თეოლოგიის სფერო, როდესაც ჩვენ არ ვლაპარაკობთ პოზიციით ამ მისტიკური თეოლოგიაში ერკვევით. აი, ძალიან მარტივად გეტყვით. აი, ღმერთზე შეიძლება ლაპარაკი პოზიტიურად, რომ ის სიკეთეა, ეს არის და არის მეორე გზა, რომ არ ეს არ არის, ეს არ არის. აქედან გამომდინარე, სააკაშვილის პასუხის დაახლოებით აი ესე არის აგებული, რა თქმა უნდა. ხა ნუ ცხადია, მე ხა ამას რო ვაპარაკობ, ეს გროტ ჩემ ხრიდან, ესე იგი, ეს არის მე გროტესკს მიმართავ, რა ცხადია. ანუ ეს არის პასუხი, საიდანაც ვერაფერს ვერ გაიგებ, ხო? და გასაგებია რატომაც. აი რატომ არის აბსოლუტურად გასაგებია? მან ერთი და იმავე წინადადებით უნდა მიმართოს ორ აბსოლუტურად სხვადასხვა აუდიტორიას და უნდა თქვას ორი აბსოლუტურად სხვადასხვა რაღაც. ნუ გავყოთ, რომელია ეს ორი აუდიტორია? არის აუდიტორია შიდა, ეზოტერული და არის მეორე აუდიტორია, რომელიც არის ასე ვთქვათ, დასავლური აუდიტორია. ძალიან ნუ გავრთე ხა, ეზოტერული დაბნეულობას გამო. ანუ საუბარია ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა, ანუ როგორც კი მიხელ სააკაშვილი ითქვის, რომ ის არ იქნება სიაში პირველი, ან არ იქნება პირველი საზოგადოდ, ხო? ნუ რა თქმა უნდა, დაიწყება ძალიან უკვე ისედაც დაწყებულა ძალიან სერიოზული პროცესები. უმოთ უკვე ძალიან სწრაფად მოხდება რაღაც, აი რასაც თვითონ ჩამოშლას უწოდებს, აი შეიძლება ოქტომბრამდე, ოქტომბერში შეიძლება არჩევნები კი იყოს, მაგრამ შეიძლება ეს არჩევნები იყოს ნაციონალური მოძრაობის გარეშე. რატომ ფიქრობთ, რომ თქვა იმ შემთხვევაში თუ კი? იმიტომ რომ ჩვენ მივიღეთ სიტუაცია ისეთი, როგორიც იყო მოქალაქეთა კავშირის დროს, ხო? როდესაც ერთი ადამიანის ასვლა განაპირობებს იმას, რომ საერთოდ პარტია როგორც ასეთი ხდება, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად პარაგონია, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრები დაგეთანხმებიან. ვიცი რომ არ დამეთანხმებიან, მაგრამ ანუ რეალობას მწარეა სამწუხაროდ, აი როგორც ვიტალი ხაზარაძე აღარ გვახსოვს, ისე აღარ გვემახსოვრება ოქტომბრის, ნუ გარკვეული პერიოდის შემდეგ აღარ გვემახსოვრება დაუშვათ ხათნა უჩეაური ან გიგაბოკერი ან უგზარციკლაური. ხო, იმიტომ რომ მთელი ამბავი არის ეს, რომ საქართველოში ჩვენ 20 წლის განმავლობაში საქართველოში არ ჩამოყალიბდა ის, რასაც ქვია პარტიული ცხოვრება და ამას თავისი ძალიან სერიოზული მიზეზები აქვს. იმიტომ რომ პარტია, რომ მართველი პარტია რეალურად არის ვერტიკალის ნაწილი. როდესაც პარტია არის ვერტიკალის ნაწილი, ანუ ხელისუფლების ნაწილი, აქედან გამომდინარე, აქ შეუძლებელია ლაპარაკი დასავლური გაგებით პარტიულ ცხოვრებას. ასე რომ, როგორც კი აი ესეთი პარტია, ესეთი ჯგუფი ადამიანებისა ჩამოცილდება ხელისუფლებას, ის ხდება როგორც ასეთი, იმიტომ რომ საქართველოში ჩვენ არ აგვაქვს იდეოლოგიები დასავლური გაგებით. საქართველოში ჩვენ გვაქვს პოზიციები. ანუ ეს რას ნიშნავს? აი როგორც თეთრი და შავი ფიგურები ხო ჭადრაკში, ვიღაცა არის ხელისუფლებაში და ვიღაცა არ არის ხელისუფლებაში. აქედან გამომდინარე, პირველი პირის პირად ნებაზეა დამოკიდებული, იქნება ეს ლიბერალური თუ არ იქნება. ნუ შევარდნაძის პირადი ნება იყო ის, რომ ის რაღაცნაირად იყო ლიბერალური და ნუ მართვის რაღაცას ასე ვთქვათ, სხვანაირი სტილი ჰქონდა. სააკაშვილის ნება არის ის, რომ ის არის არალიბერალური, იმიტომ რომ ის თვითონ არის ლიბერალი და თვითონ არის დემოკრატი, ხო? როგორც გამსახურდია, ასე ვთქვა, ერთმა ცნობილმა ესეთი ფრაზა იყო მაშინ, მას არ ჭირდება ინტელიგენცია, იმიტომ რომ თვითონ არის ინტელიგენტი და მიხელ სააკაშვილსაც არ ჭირდება ლიბერალიზმი და დემოკრატია, იმიტომ რომ თვითონ არის ლიბერალი და დემოკრატი. ამიტომ გარეთ არაფერი ლიბერალიზმი არ არის საჭირო. ეხა მეორე ძალიან მარტივი რაღაცაა. ჩვენთან არ არის დასავლური აზრი. მეორე გზა, თქვენ თქვით რომ არის ორი აუდიტორიას მიმართავს. ახლა ჩირა აუდიტორიის საკითხი მეტნაკლებად გავარკვიე. გარე აუდიტორია ჰილარი კლინტონმა რა გაიგო? გარე აუდიტორია ჰილარი კლინტონი და მის ნაირნი არიან. რა გაიგო პრეზიდენტის ამ პასუხიდან? ჯერ ქართულად პრეზიდენტის იმაში იყო ორი ესეთი სიტყვა, ინსტიტუცია და პიროვნებები და
ამით ეს იყო მინიშნება ჰილარი კლინტონისადმი, რომ ესე იგი მთავარი არის ინსტიტუციები და არა ადამიანები, აქედან გამომდინარეობს ის, რომ ესე იგი პრინციპში ეს არის როგორც ოკუპანტები იყვნენ, ეს არის ნამიოკი, რომ ესე იგი ინსტიტუციები უფრო მნიშვნელოვანია და არაპიროვნებები. აქედან გამომდინარე, ჰილარი კლინტონს უნდა გაეგო, რომ მიხაილ სააკაშვილი არაპირებს პრემიერ-მინისტრობას და ის არ არის რუსული გზის მომხრე. თუმცა ჩვენ გვაქვს რეალობა, როდესაც კონსტიტუცია, მიხაილ სააკაშვილი შეცვალა კონსტიტუცია, რისი ცვლილების საჭიროებაც პრინციპში მაშინ არავის არ დაუსაბუთებია. რა თქმა უნდა. იყო საუბარი რაღაც თეორიულ საპარლამენტო რესპუბლიკაზე და საპარლამენტო კონტროლის გაზრდაზე და დასავლურ მოდელზე და ასე შემდეგ, თუმცა ეს არავის არ განხილავს ბოლომდე. პრაქტიკულად ბევრს დარჩა შტაბის წლება, რომ მიხაილ სააკაშვილმა კონსტიტუცია ზუსტად იმისთვის შეცვალა, რომ გამხდარიყო პრემიერ-მინისტრი. კი ბატონო. და რა, ნუ ესეც არის, თუ ჩავხედავთ კონსტიტუციას, მივხვდებით, რომ ეს არის აბსოლუტურად რუსული მოდელი და ამ აზრით ყველა საინტერესო არის ის, რომ რაც უფრო თითქოს შორდებით რუსეთს, უფრო მსგავსებით მას. ანუ ძალაუფლების ტიპი არის მსგავსი. და თუ კარგად შევხედავთ რუსეთს, რა, რომელიც არის მანკიერი გამეორების სივრცე, ხო, საქართველოსიც სწორედ აი ამისი ძალიან სერიოზული საფრთხე იყო ოქტომბრამდე, შარშანდელ ოქტომბრამდე, თუმცა დღეს სიტუაცია სხვანაირია, მაგრამ პრინციპში რა თქმა უნდა. რა შეიცვალა? რატო სიტუაცია სხვანაირია? Ну, სხვანაირია, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა ასპარესზე. აი ამან ძალიან ბევრი რაღაცა შეცვალა, მოკლედ. ახლა აღმოჩნდა ის, რომ აი წმინდა პრაგმატულად აღმოჩნდა ის, რომ ეს კონსტიტუცია უკვე აღარ ვარგა. იმიტომ რომ უკვე ეს კონსტიტუცია დიდი თავსატეხია თვითონ პრეზიდენტისათვის, რანაბეჯი უნდა გადადგას. ესე იგი რაჯობია სიაში პირველი იყოს, მაშინ გადადგეს პრეზიდენტობიდან, არ იყოს სიაში პირველი, ნუ ანუ შეიძლება ითქვას, რომ დარჩა პრაქტიკულად ეს კონსტიტუცია მას ახლა არჩევანი იმ სიტუაციაზე, რომ ნაციონალურ მოძრაობას პრაქტიკულად ალტერნატივა არ აქვს. აბსოლუტურად ერთად რაღაც ალტერნატიული ძალა გამოჩნდა და გართულდა. გართულდა. შეიძლება ესე ითქვას. ნამდვილად ესეა, გართულდა სიტუაცია და შეიძლება ითქვას, რომ ახლა სააკაშვილს უხდება მოძრაობა ცუცა და უარეს შორის, მაგრამ ესე იგი ფაქტობრივად ცუცა და უარეს შორისაც არა, უარესსა და უარეს შორის. რა უფრო უარესია ძალიან რთულია, იმიტომ რომ ახლა წარმოიდგინეთ, გადადგა პრეზიდენტობიდან და სიაში არის პირველი, ხო? ამას თავის ძალიან სერიოზული რისკები აქვს. დაუშვათ არ გადადგა და ვიღაცა პირველი სხვა არის სიაში, ხო? ნუ მთელი ამბები. ასე რომ, რა თქმა უნდა, ნაციონალ მემათ ადგილზე ესე ვიზამდი და ძალიან სწორშვებიან თვითონ გამომდინარე თავიანთი პოზიციიდან მაქსიმალურად უნდა გაიჭიმოს, რა თქმა უნდა, სია. სის გამოცხადება და რაღაცა ამასაც უნდა მიეცეს რაღაც გარკვეული ინტრიგის ელფერი. იმიტომ რომ ნუ სის გამოცხადება უნდა ჯერ ძალიან შორს ამ. ხო, მაგრამ ესე მომა რა შეიძლება უფრო უნდა გაიწელოს რა თქმა უნდა დრო, იმიტომ რომ ეს დრო არის არამარტო ტაქტიკური მომენტი, არამედ ესე მომა თუ სააკაშვილი არ იქნება პირველი, მაშინ მთელი ნაციონალური მოძრაობის ბედიღბალე არ კითხვის ნიშნის ქვეშ. და რა უნდა ქნას ზოგადად? მოდი ესე თეორიულ საკითხებზე გადავიდეთ, მაინც თუ თეორიაში კი თეორიაში ვარ წასულები. რა უნდა ქნას? მიხაილ სააკაშვილი არის ძალიან ახალგაზრდა. არ ვიცი ზუსტად რამდენი წლისაა, მაგრამ 45-ის პირობებში. Ну, ახალგაზრდა 46-ის. ის ქვეყნის პრეზიდენტია, როდესაც ვადას დაასრულებს. Ну, იქნება 47 წლის, 50-იცაც არ იქნება. ახალგაზრდა კაცია. თქვა, თქვენ ბძანით, რომ მთელი პოლიტიკური სისტემა მასზე აწყობილი. რა უნდა ქნას? ეს უნდა დაიხუროს ქუდი, წავიდეს და ლექციები ეკითხოს უნივერსიტეტს, ეს რაღაც ერთი ვარიანტია. დარჩეს თქვა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარედ ან პოლიტიკურ მდივნთან არსებობს სათანადო ვაკანსიები იქნება, რომელიც შეუძლია თვითონ შეერჩიოს. ან მოიფიქროს ახალი. ხო, აი რა შეიძლება რომ გაკეთდეს? შეიძლება კიდე რა იცი და კაუდილიო და უშოთ, აი პუტინზე ხო იყო არა, ეს მომეწონა ძალიან, მაშინ ნაციის ლიდერი. რაც ესეთ რაღაც შეიძლება რაღაც ეგეთი მოვიფიქროთ და აიათოლა ხომეინი. ანუ ხოდის ვერთი რამელთან აიათოლა. აი რაღაც ესეთი კაუდილიოს საქართველოს სულიერი ლიდერი. ან რაღაც თავისუფლად. Ну, პრინციპში რა აი რო აიღოს ამერიკული მოდელი, თვითონვე ამბობს ამერიკაში ნასწავლი კაცი, ახალგაზრდა კაცი, ამერიკული დასავლური განათლება დამთავრდა შენი ორი ვადა. აჰა. და როგორც წესი იმ პრეზიდენტებს ჩვენ ვეღარ ხედავთ, რომ ისინი აქტიურ პოლიტიკაში, ისინი პარტიულობასაც კი კარგავენ, მაშინათვე როგორც და ხდებიან უფრო საზოგადოებრივი, საზოგადოებრივი საქმემოქმედო ფონდები, საზოგადოებრივი სახელობის ბიბლიოთეკები, ყველაზე უფრო გამორჩეული ჯიმი კარტერია თავისი თან ამ იმით სამშვიდობო მოღვაწეობით, ხო? მართალი ბრძანდებით, მაგრამ ისე ვამბობ, ჩვენ ამის პრეზიდენტი, ნუ გვაქვს პრეზიდენტი თავშეთ შევარდნაძეს, რომელიც ძირითადად არის კრწანისში
Трода дроидзлеба интервьюებს. Ხშირ-ხშირად ხო საკმაოდ მახლუგონებულსაც იუმორი არასოდეს არ აკლდებას. Ხო, ამას სააკაშვილი ამის გამგეთებელი არ არის ხადია. Აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რჩება ყველაზე უფრო ესეთი ვარიანტი, ეს არის ალბათ საერთაშორისო მოღვაწეობა გაეროსა და ამერიკის სივრცეში. ხა არ ვიცი კონკრეტულად რა მოხდება, მაგრამ მაინც მე მგონია რომ გარკვეული აზრით შეიძლება ის გახდეს რაღაცნაირად საერთაშორისო სივრცეში მოქმედი რაღაც ისეთი ფიგურა. Ესე აჯობრებს მისთვისაც და ჩვენთვისაც. კი, რა თქმა უნდა, ესეთი რა შეიძლება. არ წავა პუტინის და არ გახდება პრემიერ-მინისტრი, არ წავა ამ სპირალზე უბრალოდ წრეზე. მე ამის იმედი მაქვს ორი ფაქტორის, ესე იგი ერთი არის ქართული ხალხი და მეორე არის შეერთებული შტატები და ორივე ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია და ყოველთვის თუ საქართველოში რაღაცა მნიშვნელოვანი ხდება, ყოველთვის აი ამ ორი ფაქტორის თანხმედრით ხდება, ყოველთვის ქართული ხალხისა და ამერიკის ინტერესების დამთხევა როდესაც ხდება, მაშინ ხდება ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები. აი ახლაც აი ესეთი სწორედ ესეთი მომენტია. ასე რომ მე მგონი სააკაშვილს შეიძლება რაღაც ამ დისტანციამ მისცეს რაღაცა ის სიბრძნე რომელიც მას ყოველთვის აკლდა და შეიძლება რაღაც წლების შემდეგ ვიხილოს სულ სხვა ტიპის ლიდერი. არაუცილებელი არ არის პოლიტიკოსი. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა ზაზა შატრიშვილი ფილოსოფოსი იყო ჩვენი სტუმარი, ეს ოპტიმიზმურ ნოტაზე დაამთავრეთ. მით უმეტეს შემდეგ ნაწილში გადაცემის კვლავ უნდა დაუბრუნდეთ პრობლემატურ საკითხებს, კერძოდ როგორც უკვე გითხარით, მე ცხრე არხის გათიშვის გადაწყვეტილება მიიღო. Анзиден დღეს მარეგულირებელმა კომისიამ ჩვენ ვისაუბრეთ ამ საკითხთან დაკავშირებით დავით ძილფიმიანთან, რომელიც გახლავთ კომპანია Stereo Plus-ის დამფუძნებელი დირექტორი პროფესორი. დაგვალოთ. დაახლოებით 9:00 საათის წინ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება მეცხრე არხის მეტროლის სიხშირიდან გამორთვის შესახებ. ვადა მეცხრე არხს ხვალ 2 საათამდე მიეცა, წინამდებარე შემთხვევაში კი მისგათიშვას Анзиდან Анзის მართველი კომპანია Alpha Comi განახორციელებს. კომისიის ხთომის შესახებ მატრიცაში დავით ზილფიმიანი Stereo Plus-ის დამფუძნებელი დირექტორი პროფესორი ბატონო დავით გამარჯობათ. გამარჯობთ. მე მოს ინფორმაცია რომ დიდი დაპირისპირება მოხდა კომისიის დღევანდელ სტომაზე, მათ შორის თქვენსა და კომისიის თავმჯდომარეს შორის. რა კონკრეტულად რა ხდებოდა კომისიის სტომაზე? რა იყო ძირითადი მიზეზი, რის გამოც ჩვენი არქი უნდა გაითიშოს Анзიდან? არ ვიცი, მე გაოგნებული ვარ, საიდან დაიწყო, არ ვიცი. თავიდან დავიწყოთ. რა იყო კომისიის დანიშნვის მიზეზი და რა იყო სადავო? კომისია დაინიშნა 5 საათზე და აი 5 საათია იქაა 10 საათამდე გრძელდებოდა ესეთი ფაქტი არ მომხდარა, მაგრამ იდეა დრო არ არის, დროსაც ავიტანთ და იმასაც. და მარტო კონკრეტულად ეს საკითხი განიხილებოდა? მარტო ეს საკითხი განიხილებოდა და ესე იგი ორი დარღვევა აღმომიჩინეს. რომელიც აღმოფხვრაც მომთხოვეს. ერთი არის ტექნიკური მახასიათებლებში ცოტა ეს არის, რა ქვია, სპექტრი ოდნავ გაწეულია და მე უთხარი რომ პირველ რიგში ხვალე ამით დავკავდებით და ალბათ აი ამ პერიოდში ამ არეულობის პერიოდში სიგნალმა გადაფარა სხვა სიხშირე ამ შემთხვევაში. ხო, ნუ ოდნავ გვერდზეა გაწეული და მე უთხარი აუცილებლად ეს დარეგულირდება მეთქე, ამაზე არაფერი ეს არ არის, ეს ესეთი რამეები ბევრს ქონია, ათასობით შემთხვევაა და იმიტომ არსებობთ, რომ ისინი მეუბნებიან, ჩვენ ვაკეთებთ. ეს არ იყო, ასე ვთქვათ, ეს არ არის პრინციპული. პრინციპული მეორე საკითხია, მე პირნათლად თვითონაც აღიარეს, ვასრულებ ჩემი სალიცენზიო ვალდებულებებს. ლიცენზიაში მე მიწერია რადიო სიხშირული სპექტრით მომსახურება. ეს არის კომერციული ლიცენზია. მე მაქვს კომერციული კონტრაქტი თქვენს არხთან და ამის საფუძველზე მე სიგნალს ვაწვდი მოძრავ და უძრავ ობიექტებს მოცემულ შემთხვევაში თბილისში. ცხადია მე ამას ვასრულებ. მაგრამ გამოგნებელი ის არის რომ ისეთი გადაწყვეტილება მიიღეს, სადაც მე მომთხოვეს რომ 71 მეგაჰერც სიხშირეზე, ეხლა ამას რო ვამბობ, შეიძლება მაყურებლისთვის არაფერია, მაგრამ ოდნავ მაინც, აი მინიმალური ფიზიკა ვინმე მოჯახებში ვინც იცის რო კითხოთ, რომ ისე გავცელეო, რომ მიღებაო, ვერ დაიჭიროს ეს სიგნალი მესამე მხარემო. ანუ მე ყველგან თქვენთვის უნდა გავავრცელო, ნუ ცხადია, სიგნალი მოძრავი და უძრავი ობიექტებისთვის, რასაც ლიცენზია მავალებს. მაგრამ მესამე მხარემ დაჭერა ვერ უნდა შეძლოს ამ სიგნალის. ანუ რა გამოდის, რომ ჩვენი სიგნალი უნდა გავრცელოთ ისევ ჩვენთვის და სხვისთვის არავისთვის, თუ როგორ მესამე მხარემ მიარი მესამე მხარემ. პრობლემა ეს კი არ არის. ეს მოთხოვნა აბსურდულია, იმიტომ რომ
ეს არის ფიზიკის კანონი. ო იმ სიხშირეს რაც იჭერს, ყველა დაიჭერს. ხო, ის სიხშირე ყველგან ეს არ არის ისეთი სიხშირე, რომელიც შეიძლება ვთქვათ სინათლის სხივივით, ეს არის ძლიერ დიფრაგირებადი სიხშირე. ეს ძალიან რთულია. მესამე მხარე ვინ არის ბატონ დავით ამ შემთხვევაში? მე არ არის ძალიან მარტივია. ანუ ჩემგან მოითხოვეს ხვალ დღის 2 საათამდე შევცვალო ფიზიკის კანონები. მე შემიძლია ფიზიკის კანონები კიდე გავაღრმავო და ვისწავლო. მაგრამ ფიზიკის კანონის შეცვლა არ შეიძლება. როგორ უნდა შევცვალო ფიზიკის კანონი? ხოლე გნებავთ მეთქი, ჩამოგიყვანთ მეცნიერებს, ნობელის პრემიის ლაურეატებს და გეტყვია, რომ ეს შეუძლებელია მეთქი. რატო იღებთ ისეთ გადაწყვეტილებას, რაც აპრიორი მე არ შემიძლია? მე არ ძალმის, რომ ეს არის განგების და ბუნების ფიზიკის კანონები, ფიზიკის კანონები. ხალხო, მე როგორ უნდა შევცვალო ეს კანონი, რომ ესე იგი შენ შეძლო დაჭერა და იმან ვერ შეძლოს დაჭერა. რანაირად ამ სიხშირეზე ეგეთი რამე არ ხდება. და ავტომატურად ხვალე 2 საათზე გამორთავენ. აი აბსურდია. ეს იგივეა, რომ ეთქვათ ჩემთვის, რომ რა, ნუ აი ჩვენ გადავწყვიტეთ კომისია. რატომ არ უნდა, არა, ე ბატონო. 2 + 2 6-ია. ბატონო. შენ თუ ამას ფიზიკასთან დაკავშირებით გასაგებია, როდესაც ცელდება რაღაცა სიხშირის ტალღა, ყველა მიმღები, რომელსაც აქვს ამ ტალღის დამჭერი მოწყობილობა, დაიჭერს იმ ტალღას. ხა ამას ვერ აკრძალავ და მაშინ არ უნდა კონდეს. აკრძალოს. არა, გავიგე, მაგრამ რატომ აკრძალოს? რა არის მოტივი? რატომ არ უნდა მიიღოს მესამე მხარემ და ვინ არის? ნუ არ ვიცი, ალბათ ჩემი ის რა ქვია, მესამე მხარე არის კონკრეტულად ვთქვათ ვიღაც ადამიანები. აბა რისთვის ვრცელდება მაშინ ეს? არა, რისთვის ვრცელდება? ეს შეიძლება ჩემი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ლიცენზიით მე დაგიდეთ კონტრაქტი, მე ვასხივებ ამ სიგნალს და ვინ მიიღებს და როგორ მიიღებს და რანაირად მიიღებს, ეს ჩემი საქმე საერთოდ არ არის. ანუ არ არის სწორი ადრესატი, არ არის, არა ვარ მე ამ შემთხვევაში. მაგას ვარ თუ ამ შემთხვევაში. მე არ ვიცი, აი გაოგნებული ვარ რა, რა უნდა გადავწყვიტოთ, რა უნდა გავაკეთოთ. ცხადია ხოლმე ხოლმედან დავიწყებ, ეხლა წარმოიდგინეთ, ხო ნიუ-იორკ ტაიმსში, საქართველოსში ფიზიკის კანონები შეცვლილია. რაღაცა უნდა მოხდეს რა, მე არ ვიცი. ესეთი კანონის მიღება, რომელიც ეწინააღმდეგება ბუნების კანონებს, ანუ მიზეზი უნდათ რომ გამოერთოთ. ეხლა რას მეკითხები, ცხადია რომ გამორთვა უნდათ თქვენი არხის, ხო? ეხლა ჩემი რა უნდა უნდოდეთ? დამაზოგინონ ელექტროენერგია თუ რა? ხოლე გადამცემი უნდა გამორთო 2 საათზე. მე შევპირდი იმას აღმოფხრი მეთქი და 2-ზე ადრე მეთქი. ხო, ეგო არ კმარაო, პლუს ეს კანონები უნდა შეცვალო ფიზიკისო. მე არ ვიცი სახთად დავრჩი. რა გითხრათ, აი ხალხო. აი თავის შვილებს რა პასუხი უნდა გასცენ ესეთ გადაწყვეტილებას, რო იღებს ადამიანი? ან საერთოდ სადაც ხოლმე აფრიკის ტომებში შეუძლებელია რომ ეგეთი რაღაც მოხდეს, რომ ვინმე მოითხოვოს ფიზიკის კანონის შეცვლა, ხო? რა ამ შემთხვევაში რომ გასაგებია ბატონო დავით, აღარ არის საუბარი ფიზიკის კანონის შეცვლაზე, აქ არის საუბარი რომ რადგან ფიზიკის კანონი ვერ შეიცვლება, ამიტომ უნდა გაითიშოს. ძალიან მარტივია ხო? ხო, მაგრამ რატო? მე ვერ მასუხობენ რატო? რამე დავარღვიე მეთქი და არაო. აი, რაც მიწერილი ლიცენზიაში, ერთი გადაცდომა მაქვს მეთქი? არაო. აბა რა გინდათ მეთქი? აი ესე გვინდაო რომ შენ მოაწყო იქო, რომ ეს რადიო ტალღაო გავრცელდესო იქითო და იქით არ გავრცელდესო და ეგეთი რამე არ ხდება ხალხო. არ ვიცი, ნუ რა თემაზე საუბრობთ? სადა ვართ? აუ მაგრათ მცხენია რა. მაგრათ მცხენია რა. აი როგორ ვთქვა სადმე? არ ვიცი რა. ანუ ჩემ თავს უნდა შევასხა ისევ ტალახი. მე რო ნუ იყვით რომ ფიზიკის კანონების შეცვლა მოხდეს, თქვით რომ მედიაზეა ზეწოლა, ყველაფერი გასაგებია. არა, ეს ხო 2 + 2-ია დიდი ხანი, აბა იქიდან და შემოვარდნებიდან და იმით დაწყებული. ეს ცნობილია უკვე, მაგრამ ეხლა როგორ აღკვეთონ, რადგან არ გამოვიდა ეს ყველა მეთოდი? ეხლა აბსურდულს გეუბნებიან. აი თუ კი შენ შეძლებ რომ ზე ჩააბნელო, მაშინ ჩვენ შენ გადამცემს არ გამორთავთ და ხო ცნობილია რომ მე ვერ ჩავაბნელებ მზეს. გასაგები. ვერაფერი ვერ გავიგე. მადლობა ბატონო დავით, მადლობა ინფორმაციისთვის. დავით ზელფიმიანი, კომპანია Stereo Plus-ის დამფუძნებელი დირექტორი, პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი. გამოსვლის ევროპულ ცენტრში მომხდარმა ამბებმა საქართველოს პრესაში დიდი მიდგომა გამოიწვია, თუმცა ამას გარკვეული დადებითი შედეგიც მოყვა, გააქტიურდა საქართველოსი განათლების სისტემის შესახებ, თქვით ინფორმაციის მოკლევაც. როგორც აღმოჩნდა, ყველაფერი ისე კარგად არ არის, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს გარკვეული დადებითი ძვრები, კერძოდ
განათლების სამინისტრო აცხადებს, რომ წელს მხოლოდ 15%-მა ვერ გადალახა გარკვეული ბარიერი და პრაქტიკულად ყველა ეროვნული გამოცდები კარგად ჩაატარა, აღმოჩნდა, რომ წლიდან წლამდე იმ ბავშვების რაოდენობა, რომლებიც საბოლოო ჯამში სკოლას ამთავრებენ, გარკვეულწილად კლებულობს. ამ თემასთან დაკავშირებით მატრიცაში ილიას უნივერსიტეტის პროფესორი სიმონ ჯანაშია სიმონს აღმოჩნდა. ფიზიკაზე ლაპარაკობდა ბატონი დავითი, რა მდგომარეობაა ფიზიკის თვალსაზრისით სკოლაში, ესე ვინაგრეთ? ფიზიკის თავი ჩემ დროსაც არ იყო მაინც და მაინც დიდი მოთხოვნა ფიზიკის სწავლაზე. ეხლა რა ხდება? პრობლემა არის ის, რომ ფიზიკა დიდად არ უყვართ. ანუ ზოგადად საბუნებისმეტყველო მეცნიერებების სწავლის თვალსაზრისით დიდი მოტივაცია მასწავლებს არ აქვთ და ასევე ძალიან დაბალია იმ ადამიანების რიცხვი, ვისაც უნდა რომ გახდეს მასწავლებელი, ანუ ვისაც შემდეგ ეს თქვა ექნება იმისი სურვილი და უნარიც, რომ ეს ინტერესი გამოიწვიოს ბავშვებში. და თქვენ ასევე სწორად აღნიშნეთ, კიდევ ერთი დიდი პრობლემა რაც გაჩნდა, არის ის, რომ ბავშვების რაოდენობა, ვისაც შეუძლია რომ ფიზიკა ისწავლოს, სკოლებში იკლებს. მე ზუსტად ვერ გავიგებ, კითხულობდი დღეს თქვენს ინტერვიუს, ერთი რამ ვერ გავიგე, მე-11 კლასში დაუშვოთ არის 40 ბავშვი და მე-12 კლასში უცებ აღმოჩნდება 30 ბავშვი. ანუ ეს 10 ბავშვი. ეს შეიძლება რომ შუა წავიდეს, რომ მე-11 კლასიდან წასვლა რას ნიშნავს? შემ დროს მე მახსოვს, რომ თუ 8 კლასს თუ დაამთავრებ და შემდეგ 10-საც დაამთავრებ, ანუ მე-9 კლასიდან უცებ სკოლიდან წასვლა, ესეთი სისტემა ჩვენ დროს არ იყო. ეხლა ესეთი სისტემა არსებობს, ნებისმიერ დროს შეიძლება სკოლა მიატოვო და წახვიდე. თუ რა პრინციპი მუშაობს? ანუ სავალდებულო ჩვენთან არის 9 კლასის განათლება, შემდეგ უკვე მე-11-12-ში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ისწავლოს ან თავი დაანებოს. აქ სხვა საკითხია ის თუ რატომ ანებებენ თავს ადამიანები სწავლას და საერთოდ რა მასშტაბის პრობლემაზე გვაქვს საუბარი. ანუ ბევრ ინტერვიუში ეს თქვა იყო საუბარი იმაზე მე-11 კლასის მერე რამდენი ტოვებს, მაგრამ აი თქვა წლევანდელ კურს დამთავრებულებს, ანუ სკოლა დამთავრებულებს თუ შევხედავთ, გვაქვს საკმაოდ ცუდი მდგომარეობა. ესე იგი ეს მოსწავლეები სკოლაში შევიდნენ 2000-2001 წლის სასწავლო წელს. მაშინ ამ კლასში, ანუ პირველ კლასში მაშინ იყო 60000 მოსწავლე. ამ 60000-დან დაამთავრა 40000 მოსწავლე. ანუ 20000-მა მე-9 კლასში დაანება თავი. 20000 გამოვიდა მერვედან მე-9-ში რომ გადადიოდა და ანუ 15000 მოსწავლე გამოვიდა მე-9 კლასის შემდეგ. ასე იგი, 45000. შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ ეს ნუ ჩვეულებრივი ამბავია, ეს ყოველთვის ასე ხდება, მაგრამ სტატისტიკა აჩვენებს, რომ წლების განმავლობაში ეს სურათი იცვლებოდა. მაგალითად 2001-2002 წელს დაახლოებით ამდენივე მოსწავლე ტოვებდა სკოლას, მაგრამ თქვა 2006-2007-2008 წელს ესე იგი დაახლოებით 3000 ბავშვი ტოვებდა სკოლას დროზე ადრე, ანუ მე-12 კლასის დამთავრების გარდა. ანუ საუბარი არის მოკლედ შევაჯამოთ, თუ შეიძლება, სკოლის სრულ კურს 12 კლას ყოველ წელს სულ უფრო ნაკლები ბავშვი გადის. სულ უფრო მეტი ბავშვი ანებებს თავს მე-9 კლასში სწავლას, ანუ არ ღებულობენ სრულ საშუალო განათლებას. დღევანდელ თაობაში ყოველი მე-3 გავიდა სკოლიდან. ესე მარტივად რა წარმოვიდგინოთ, ანუ 1/3 მოსწავლეები ჩვენ დავკარგეთ შუა გზაში სადღაც და მათ არ გაიარეს სრული კურსი. ხო ზოგი თვლის, რომ ეს არ არის პრობლემა, იმიტომ რომ თქვა 9 კლასის შემდეგ რაც უნდა ის უქმნი ადამიანს. სამდიდიან ის ბავშვები თუ არის ამის სტატისტიკა თუ არსებობს? მიდიან ისინი რაღაც ჩემ დროს იყო ტექნიკური სასწავლებლები, რომლებიც ახლა არ ვიცი რამდენად არსებობს, რაღაც გარკვეული რაოდენობა არის როგორც. ახაც არსებობს. ანუ პრობლემა რაშია, რომ ეს ადამიანები რეალურად არ მიდიან არსად. პროფესიული სასწავლებლების სტუდენტების რიცხვი იკლებს, ისევე როგორც იკლებს სკოლის მოსწავლეების რიცხვი. ანუ ეს ადამიანები პირდაპირ გადიან სამუშაო ბაზარზე, რაც ნიშნავს იმას, რომ სამუშაო ბაზარი იღებს უფრო ნაკლები კვალიფიკაციის ადამიანებს, ვიდრე მიიღებდა იმ შემთხვევაში, თუ ისინი უფრო მეტ ხანს ისწავლიდნენ სკოლაში. მეორე არის ის, რომ ეს ადამიანები არის ის ჯგუფი, რომელიც ყველაზე მეტად არის მიდრეკილი, თქვათ, კრიმინალურ სამყაროში გაწევრიანებისკენ. და ეს ადამიანები იმ შემთხვევაში, თუ გადიან სამუშაო ბაზარზე ნაკლები კვალიფიკაციით, ნიშნავს, რომ მათი შემოსავალი არის ნაკლები, რაც ნიშნავს იმას, რომ იმ მოსწავლეებს, რომლებიც სკოლას ამთავრებენ 12 წლის განმავლობაში, რეალურად აწვება უკვე აი ამ ადამიანების გარკვეულწილად შენახვის ხარჯები. მაგალითად რომ ავიღოთ, რაც უფრო დიდხანს სწავლობს ადამიანი, რაც უფრო განათლებულია, მით უფრო ნაკლებია იმის შანსი, რომ ის მოხდება სოციალურად დაუცველთა ჯგუფში. რაც ნიშნავს იმას, რომ მას დაჭირდება ნაკლები დახმარება სახელმწიფოს მხრიდან, ანუ იმ მოსწავლეების მხრიდან, რომლებიც იქნებიან წარმატებულები. ან თქვათ, იგივე ჯანმრთელობის პრობლემები რომ ავიღოთ, ცნობილია, რომ განათლებულ ადამიანებს ნაკლები ჯანმრთელობის პრობლემა აქვთ, ვიდრე სხვებს. შესაბამისად ეს ხარჯებიც იზრდება. ასევე თქვათ, თუ
შევადარებთ თქვა რაჯდება ერთი მოსწავლის განათლება სკოლაში და რაჯდება იმავე ასაკის ანუ უფროს დასრულის შენახვა თქვა პენიტენციურ სისტემაში მაგალითად დაახლოებით სკოლაში ერთი მოსწავლე სახელმწიფოს უჯდება სადღაც 500 ლარამდე მაშინ როდესაც 4ჯერ მეტი ჯდება ერთი პატიმრის შენახვა წელიწადში რაც ნიშნავს რომ ვინც იღებს განათლებას რა არის მიზეზი ესეთი მასობრივი გადინების სკოლიდან ბავშვების რა იწვის ამას ვერ სწავლობენ არ აქვთ უნარჩვევების სწავლისთვის არ შეუძლია სწავლა თუ სკოლების ბრალია უფრო და განათლების სისტემის ზოგადად რომელიც ჩვენ გვაქვს მიზეზების ესე ცალსახად გამოცხადება არის ძალიან რთული იმიტომ რომ ძალიან ძნელი შესასწავლია თან ისეთ პირობებში როგორც ჩვენთან არის სადაც განათლების სამინისტრო არ უშვებს მკვლევარებს სკოლებში აი რატო გვაქვს რომ თქვა მხოლოდ 5%-მა ვერ ჩააბარა მინიმალური კომპეტენცია ვერ გადალახა მინიმალური კომპეტენცია ეს არის სადაც სამინისტრო ასახელებს ანუ ეს არის სტატისტიკის მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი. ანუ ჩვენ ისიც კი არ ვიცით მე-12 კლასში რომ იყვნენ მოსწავლეები, მათ შორის რამდენი გავიდა გამოცდაზე. ანუ ჩვენ ვიცით რომ 40000 მოსწავლე იყო მე-12 კლასში და ვიცით რომ 41000 აბარებდა საათესტატო გამოცდაზე. ანუ შარშენდელი ბავშვები დაემატნენ როგორც. რამდენია მათ შორის შარშენდელი, რამდენია წლევანდელი არ ვიცით. ხა რატომ არის რა შეიძლება ვივარაუდოთ? ანუ როდის ხდება ეს კვეთრი ცვლილება? თუ 2006, 7, 8 და 9 წელს არისო ესეთი მასშტაბის პრობლემა და გაიზარდა მოსავლების რაოდენობა რომელიც გადიან უნდა შევხედოთ იმას რა მოხდა ამ დროს ანუ ის რომ ვივარაუდოთ რომ სამუშაო ბაზარზე გაჩნდა დიდი მოთხოვნა ასე თქვა არაკვალიფიციურ ადამიანებს ან თქვა 9 კლას დამთავრებულებზე ესეთი რამ მე მგონი არ დასტურდება მეორე შეიძლება ვივარაუდოთ ის რომ ნუ თქვა ძალიან გაძვირდა ცხოვრება რაც გულისხმობს იმას რომ თქვა გაზვირდა სკოლაში სიარულის ხარჯები, სახელმძღვანელოები და ასე შემდეგ. არც ეს დასტურდება მაინც და მაინც. ერთადერთი რაც განათლების პოლიტიკაში შეიცვალა არის ის რომ სკოლები განათლების სამინისტროს პოლიტიკამ რაც გამოიხატება ერთი მხრივ სკოლების რეიტინგების დადგენაში, სადაც მოსწავლეების წარმატება საათესტატო გამოცდებზე არის ერთ-ერთი მთავარი პირობა იმისთვის რომ სკოლა იყოს წარმატებული ეს შემოვიდა და მეორე რაც შემოვიდა არის ის რომ საქართველოს მთავრობამ საკუთარ სტრატეგიაში 10 პუნქტიან გეგმაში ჩაწერა და რეალურად ახორციელებს კიდეც იმას რომ ის დირექტორები რომელთა მოსწავლეებიც იქნებიან წარმატებლები იქნებიან დასჭილები და ეს ნიკა გილაურმა ერთი კვირის წინ გამოაცხადა სკოლის დირექტორებისთვის შეუძლებელია რომ ერთი წლის განმავლობაში ან თუნდაც ორი წლის განმავლობაში რადიკალურად შეცვალონ სურათი თავიანთ სკოლებში გარდა იმ მეთოდის რომელსაც იყენებენ. ანუ ისინი ზოგ შემთხვევაში მეგობრულად ურჩევენ მოსწავლეებს, რომლებმაც შეიძლება ასე ვთქვათ არაჩვენონ დადებით შედეგი. ანუ ჩვენ გვაქვს ახლა ალბათ ესეთი სტატისტიკა წარმოებს სკოლებში, როგორიც იყო ვთქვათ იმ ავტოსახსენებელი 25 წლის წინ, საშუალო მოსწრების სტატისტიკა არსებობს სკოლებში, ესეთი. ხო, ყველა სკოლა უნდა აწარმოებდეს ასეთ ასეთ. ხო, რამის მიხედვით დირექტორს ათავისუფლებს? 25 წლის წინ იყო სხვა სისტემა. ანუ საბჭო კავშირში იყო ასევე მახინჯი, მაგრამ საპირისპირო სისტემა. მაშინ ესე ვთქვათ სკოლები ისჯებოდნენ იმ შემთხვევაში, თუ მოსწავლე კლასიდან კლასში არ გადავიდოდა. ეხლა ისჯებენ იმ შემთხვევაში, თუ არ გადა თქო არ დაამთავრებს სკოლას წარმატებულად, ხო? ანუ როცა კლასიდან კლასში გადასვლას ეხებოდა ეს, მაშინ ავტომატურად გადაყავდათ ყველა მოსწავლე, მიუხედავად იმისა, სწავლობდა თუ არ სწავლობდა. ამ შემთხვევაში სკოლის დირექტორები დაინტერესებულები არიან, რომ მოსწავლეები თავიდან მოიშორონ. უკვე რაღაც პერიოდის განმავლობაში ჩვენს ბავშვობაშიც იყო ეს, რომ არსებობდა სკოლები, სადაც ესეთი ბავშვები მიდიოდნენ, თქო იყო სპორტული სკოლები და სხვა, სადაც პრინციპში ისეთი ხალხი მიდიოდა, ვისაც სწავლა არ უნდოდა და სხვა გამართლება ჰქონდა მათ არ სწავლას, ну, თქვა სპორტსმენი ვერ ასწრებდა თვითონ სწავლას და ეხლა რახან ესეთი შესაძლებლობები არ არის და რახან ასევე კონტროლი გამოკაცრდა კერძო სკოლებზე, კერძო სკოლებშიც კი დაიკლო ბავშვების რაოდენობა მწელს, რაც ასევე პრობლემატურია. ანუ ჩვენ მივიღეთ რა, რომ სკოლა იმის ნაცვლად, რომ საკუთარ ძირითად ფუნქციას ასრულებდეს, ანუ ადლების განათლებას, დაინტერესებულია იმითი, რომ მისის განათლება მხოლოდ იმათ, ვინც წარმატებულს გახდის მათ. ანუ არა ყოველას, ანუ ეს აღარ არის საყოველთაო განათლება, ეს არის თქვათ 2/3-ის განათლება, ხო? ანუ ჩვენ 60000-დან თუ მხოლოდ 40000 ვაძლევთ სრულ განათლებას, ნიშნავს იმას, რომ ემსახურებით მხოლოდ რაღაც გარკვეულ ნაწილს, რომელსაც სავარაუდოდ აქვს ასევე სასტარტო პირობები უკეთესი. ანუ უკეთესი მონაცემები აქვს ელემენტარულად, თქო შეიძლება. მონაცემები ან გარემო აქვს უკეთესი. ანუ ის მოსწავლეები, რომლებიც ყველაზე ხშირად გადიან სკოლიდან ადრე, არიან ის მოსწავლეები
რომელთა მშობლებსაც თქვა არ აქვს განათლება, ან მათთვის არ არის განათლება, ასე ვთქვათ, მაღალი ღირებულება, ან ის მოსწავლეები, რომლებიც იზოლებულები არიან, რომ იმუშაონ და ამიტომ ვერ ასრებენ თან სკოლაში სწავლას, ან თქვათ, ვისაც არ აქვს შესაძლებლობა, რომ თქვათ, შეისყიდოს ან თქვათ, ტრანსპორტის პრობლემა აქვს, ან ციგნალის პრობლემა აქვს და სხვა. ანუ ჩვენ რეალურად ვიღებთ იმას, რომ ის მოსწავლეები, რომლებიც დაიბადებიან თქვათ, გარკვეული ტიპის სოციალურ ჯგუფში, ისინი აუცილებლად დარჩებიან ამ სოციალურ ჯგუფში და განათლების სისტემა მათ ვერ დაეხმარება იმაში, რომ ამ სოციალურ ჯგუფიდან გამოვიდნენ. ანუ სოციალური მობილობის საშუალება განათლების სისტემაში. ცოტა მინდა კითხოთ თლიანად, ის ბავშვებიც კი, ვინც ამთავრებენ სკოლას, აბარებენ ამ გამოცდებს, მინიმალურ კომპეტენტურ ზღვარს ცდებიან, თქვათ 95%, რომ რამდენად კარგ განათლებას იღებენ თქვენი შეფასებით? თქვენ სასწავლო გეგმებს ადგენდით, როგორც მახსოვს, არც ისე დიდი ხნის წინ შეფასებების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ყავით. თუ არის რაიმე თვისობრივი წინსვლა განათლების თვალსაზრისით, რომ შეგვიძლია ვთქვა თუ არა, რომ 2012 წლის გამოშვების ბავშვები ბევრად უფრო განათლებულნი არიან, ვიდრე 2000 წლის ან 1990. მიდის თუ არა წინ ეს იგი, ჩვენ შედეგები გვაქვს სხვადასხვა კვლევებიდან გამომდინარე, რომელიც აჩვენებს, რომ ძალიან ცუდ განათლებას იღებენ, ანუ შედეგები აქვს ძალიან ცუდი. ეს თქვენი გეგმების ბრალია? არა, მხოლოდ ჩვენ გეგმებზე ამბობენ, რომ იმან გამოიწვია, ეს ძალიან სწრაფად ცვლილებები, თუმცა ეს შეუძლებელია რომ იყოს. მაგრამ არსებობს კვლევები, რომელიც ჩატარდა 2003 წელს, 2004 წელს, 2007-ში, 8-ში, 9-ში და ახალ წელს იყო ფრთო ჩარშან გამოცხადდა ასევე საერთაშორისო კვლევების ბოლო კონცენსები. ჩვენ ვიცით, რომ შედეგები არის ცუდი, მაგრამ ჩვენ არ ვიცით, რა არის დინამიკა, იმიტომ რომ ყველა ეს კვლევა არის ჩატარებული ერთხელ. ანუ საჭიროა კიდევ ერთხელ ჩატარება, იმისთვის რომ ნახოთ არის თუ არა ცვლილება. რაც ნამდვილად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ დღევანდელ თაობას აქვს თქვათ იგი 2001 წელს, რომ დაამთავრა იმ თაობაზე უკეთესი განათლება, ეს ვიცით იქიდან გამომდინარე, რომ მათ აქვთ უკეთესი პირობები, თუნდაც ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით. მაგალითად, ჩვენ ვიცით ის, რომ 2004 წლამდე ძალიან ბევრი ბავშვი სკოლაში მხოლოდ იმიტომ არ დადიოდა, რომ სკოლაში არ იყო გათბობა. ან თქვათ, არ იყო ელექტროენერგია, ან არ იყო სიგნალი და ასე შემდეგ. ესეთი ტიპის პრობლემები არის დღეს გაცილებით უფრო ნაკლები, ვიდრე იყო ადრე. ასევე იყო პრობლემა მიზნების არარსებობა, ხო? მე სასწავლო გეგმებზე რომ დავიწყო მუშაობა, მასალებს როცა ეკითხებოდი, რა რამ მიზნით ასწავლი, ის პასუხობდა, რომ მე მიზანი მაქვს ასიადი და ნათელი, რომელიც გამოიხატება სახელმძღვანელოში. სახელმძღვანელო იყო უბრალოდ კურსი, რომელსაც გაატარებდა მოსწავლეს, მაგრამ რისთვის უნდა ემუშავა ეს სახელმძღვანელოში მიზანი? და ასევე, რა თქმა უნდა, ჩვენი თაობიდან, ჩვენ თაობასთან შედარებით, გარკვეულწილად და ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებაა იდეოლოგიური თვალსაზრისითაც, ხო, რომ ჩვენ ეხლა თქვა გასწავლიდნენ, რომ ვიყავით სხვა ქვეყნის მოქალაქეები, სხვა სახელმწიფო. ნუ ამ თვალსაზრისით რომ ვითარება გამოსწორდებოდა, ეხლა გაცილებით უკეთესი ვითარება და ასევე მოსწავლეებსაც აქვთ დღეს გაცილებით მეტი ასე ვთქვათ, შესაძლებლობები, რომ საკუთარი ასე ვთქვათ, გამოცდილება მიიღონ არამხოლოდ გაკვეთილებზე, ნუ ვთქვათ, თვითმართველობაში ჩართვით, ან ვთქვათ, კლუბებში და ასე შემდეგ. ანუ სავარაუდოა, რომ დღევანდელი მოსწავლეები სხვა ტიპის განათლებას იღებენ ნამდვილად, ანუ არის გაუმჯობესება იმ თვალსაზრისით, რომ მათ აქვთ ინფრასტრუქტურა უკეთესი და ვთქვათ, იგივე მეტი აქცენტი კეთდება რაღაც კომპეტენციებზე, რაც ანამდე არ კეთდებოდა. ან თქვა ცოდნის გამოყენებაზე უფრო მეტი აქცენტი კეთდება, ვიდრე ცოდნის დაგროვებაზე. მაგრამ მეორე არის ფაქტი ისიც, რომ ძალიან ბევრი მიღწევა, რომელიც იყო 2004-დან 2010 წლამდე მიღწეული, უარყოფილია პოლიტიკოსების მიერ, მათ შორის იმ პოლიტიკოსების, რომელიც მანამდე თვლიდნენ, რომ ეს იყო მიღწევა. და აი ესეთ სისტემები, რომელიც შემოდის დაუფიქრებლად, როგორც არის თქვა ატესტატო გამოცდები, როგორც არის ეს სკოლების ბრენდირება და ვარსკვლავების მინიჭება, ან დირექტორების დარჩა და წახალისება ესეთი კრიტერიუმების საფუძველზე, ხელს უშლის რეალურად სისტემის ძელოდან განვითარებას. ან მაგალითისთვის იგივე ატესტატო გამოცდები ხელს უშლის იგივე იმ სასწავლო გეგმების დანერგვას. ანუ ჩვენ თუ ამბობთ, რომ მეტი აქცენტი უნდა გავაკეთოთ ცოდნის გამოყენებაზე და რეალურად მომოწმებთ მოსწავლეებს 12 წლის თავზე იმაში, თუ რამდენად დაგროვილი აქვთ მათ ცოდნა, ესე იგი სასწავლო გეგმა აღარ არის მთავარი და მთავარი არის ის წარმატების კრიტერიუმი, რომელიც ასე ვთქვათ, არის შენთვის მაღალი რისკის მატარებელი, რომ ვერ დაამთავრო სკოლა. ესე რომ მასწავლებლებს დღეს უფრო მეტად არიან ორიენტირებული გამოცდებზე დირექტორების და მოსწავლეების. და ეს გამოცდები ამოწმებს ჩვენი ცოდნის და ცოდნის გამოყენების შესაძლებლობების აბსოლუტურად უმნიშვნელო, ძალიან მინიმალურ დონეს.
ძალიან დიდი მადლობა სიმონ ჯანაშია ილიას უნივერსიტეტის პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი განათლებაზე საუბარი ყოველთვის შორს მიდის ეს ერთად თემაში ამის დამთავრება შეუძლებელია მატრიცა თანდათან დასასრულს უახლოვდება თუმცა სანამ საბოლოო დაამშვიდობებით ერთმანეთს მინდა გითხრათ რომ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მეცხრე არხი გადადის საგანგებო რეჟიმზე მაუწყებლობის და მატრიცის დასრულებისთანავე თქვენ საშუალება გექნებათ დაუმონტაჟებლად ნახოთ მასალა, რომელიც ასახავს კომისიის დღევანდელ სტომას. მატრიცა კი დასრულებულია, შევხვდებით ერთმანეთს ხვალ, ზუსტად 10-ზე, 19-ზე.